30 აგვისტო 1907 წელი. ამ 30 აგვისტომდე ორი კვირით ადრე აი ამ ადგილას აი ამ ბექობი რო არის იჯდნენ მთელი ორი კვირა ჩასაფრებულები ილიას მკვლელები. მათ ეძახოდნენ ტყის ძმებს. აი აქაური არაგვის ხეობის ის ქონდათ ზონა და მესამე დასელები რასაც დავალებდნენ იმას ასრულებდნენ. მთავარი დამნაშავენ ისენი კი არ იყვნენ, ვინც აქ იყო ჩასაფრებული, არამედ ისინი, ვინც მისცა ეს შეკვეთა. აი როგორც კილერებს აძლევენ ხოლმე დღეს შეკვეთებს, ის უნდა მოკლე შენ 100,000 დოლარი თუ რა ვიცი 50 თუ 500 და ეს კაცი უნდა მოკლა. ასე იყო მაშინაც. ტყის ძმები, იგივე კილერები ამ არაგვის ხეობებში. ხიზანეშვილი იყო მათი თავკაცი, დიდი მსროლელი, რომელიც ტყვიას ტყვიაში აჯენდა, როგორც იტყვიან. ყველაზე მთავარი შეთქმული იყო მესამე დასელთა კომიტეტი, ესე ეძახოდნენ. 6 კაცისგან შემდგარი. ის რო წერს კაკო ბაქრაძე და ნუ სხვებიც იმეორებენ, აი ვინმე იმერელი, ეხლა ის ორჯონიკიძე იყო თუ სხვა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩემი აზრით მთავარი ის არის, რა იდეოლოგიურ, ეს ხო ჩვეულებრივი მკვლელობა არ იყო, ეს ხო არ იყო თქვა ძარცვის მიზნით. იმიტომ რომ საძარცვავი იქ არაფერი არ ქონდა ილიას. თბილისიდან მოდიოდა, არ უყვარდა თბილისში დიდხანს ყოფნა, მით უმეტეს ივერიას და ბანკიც უკვე გადაბარებული ჰქონდა და მოდიოდა საგურამოში, უფრო უყვარდა აგერ არტურ ლაესის მოგონებებში ამის მეტი რა წერია. ეს ადამიან ამ კაცს იქ საძარცვავი არაფერი არ ქონდა. მას რა იყო მოტივი? ნებისმიერი იურისტიც რო არ იყო, ნებისმიერი წერაკუთხის უცოდინარი გლეხიც კი იტყვის, რომ იმან ის კაცი რომ მოკლა, რა მოტივით, აი რა მიზეზით? იმიტომ რომ სხვანაირად ხო არ შეიძლება კაცო. ეს ხო შემთხვევითი მკვლელობა არ იყო. ორი კვირა ჩასაფრებულები თავენთი ბერდენკით ელოდებიან ილიას, რომ იქ ლაბაური მეეტლე, როდეს შეატყობინებს ჯაშის მეშვეობით, რომ ილია მომყავს თბილისიდან საგურამოში. რათა წყალთან გაჩერდნენ, აი ჩვენ რო ვიყავით, თქვენით არა? ვითომ ცხენებს წყალი უნდა დაალევინოს, რომ აი ეს აქედან სულ რაღაც 20 მეტრიც არ არის, რომ ეს როლო უნდა მოკლან. თან ისეთმა მსროლელმა, როგორც ხიზანეშვილი იყო. და სხვებიც უყველა ტყის ძმები მაგით ჭამდნენ პულს, ასე ვთქვათ. ილიას გული უგრძნობდა. აი 30 აგვისტო რო გათენდა და თქვა, რომ საგურამოში მივდივართო, მეტლი გამოიძახეთ. ცოლს უთხრა ოლღას, ოლღა მოთხრა, რომ ძალიანო ცუდი სიზმარე ვნახეო და მოდი ილია დღეს ნუ წავალთ. ილია ცოტა ჯიუტი კაცი იყო, როგორც ყველა კახელი რო ეტყვიან და არა, უნდა წავიდეთ. ნუ მეტლეს რო გააგებინოს, რომ მივდივართო, იმან სადამ ილიასთან მივიდო და გააგებინათ, რომ ილიამ დამიბარა და მომყავს თბილისიდან საგურამოში. დღევანდელი გმირთა მოედანი როა, მან გზა რო გამოიარეს, ქარიანი ის იყო დღე, ეს შუა დღე ახლოვდებოდა, ეს ყველაფერი 2:30-ზე მოხდა. აი დაახლოებით ეხლა რაც ჩვენ ვართ აი იმ დროში. ოლგას ლეჩაკი გადაუვარდა. ქარიანი დღე იყო და ეტყობა საფათ მოდიოდა ეტლი თავდაღმართზე, აი დღევანდელი კოსტავას ქუჩა რომ არის, და გადაუვარდა ეტლი, გააჩერა და ცუდი ნიშანია კიდევ უთხე ილიას, იქნება რამენაირად მიებრუნებინა უკან. არა. კაცს გული უგრძნობს ხოლმე ეტყობა, მით უმეტეს მოხუცებული კაცი, რომელსაც ამავე დროს ავანტყოფობას სტანჯავდა. მანამდე ორჯერ იყო ბერლინში, არტურ ლაისტმა გააგზავნა, მაშინ დიაბეტი რა იყო არ იცოდნენ, მაგრამ ეს ჰქონდა მას დაავადება. აი უმოძრავა მიცის ხოლმე. ილიას სუ წერდა ან თბილისში ივერიის რედაქციაში, ან სადამ ბანკში მუშაობდა, იქ უამრავი საქმეები იყო, რომ ბანკის საქმე არ გაფუჭებული იყო, მაგით
აფინანსებდა ყველაფერს. სკოლები გინდა, სიმღერის გუნდებიდან დაწყებული, აი კოლა გლდანელი რო იყო ჭიდაობის მოწყობიდან დაწყებული და შემდეგ. ხო და ესეთ მეიმან გაუჩინა ეს ავადმყოფობა და არ გაჩერდა ბერლინში. ნოსტალგია მაქონდა, ისე საქართველოში წამოვიდა და რო დახვდნენ მეგობრები დარიალის ხეობაში, თვალზე ცრემლი მოადგა ლაისტი წერს საქართველოს გული ასეთი მისი წიგნი. არც მალავდა ამ ცრემლსო და მერე მითხრაო, რომ მაწველობაშიც იგი მქონდა ესო შეგრძნებაო, მაგრამ ეხლა რაც ასაკში შევედიო, უკვე ვეღარ ვიკავებ თავს. ეს იყო ბოლო მისი ცხოვრების თვეები და ნუ წლები არც კი. უთო 1907 წლის ზაფხულში მან დიდი გამოსვლა გააკეთა სახელმწიფო საბჭოში. სიკვდილი დასჯის წინააღმდეგ, ესაც სიმბოლიკაა, რომ არ აქვს სახელმწიფოს უფლება მის მართსაჯულებას ადამიანის სიკვდილით დასაჯოს, რა დანაშაულის გინა ჩაედინოს. იმიტომ რომ ყველა ადამიანი მოვლენილია ღვთის მიერ. ის სიცოცხლე ღვთისგან აქვს მინიჭებული და შენ მეორე ადამიანს სახელმწიფოს არ აქვს უფლება სიკვდილით დასაჯო. სხვა სასჯელი უნდა მოვიდეს. ყად უადო პატიმრობა და როგორც ახლა სად იყო ევროპა და ამერიკა, როცა ილიამ ეს საკითხი დააყენა და ჭაბუკოვის ლექსში ლოცვა თვითონ აპატია თავის უკვლელებს. ხა მერთო შეუნდე არიციან რას იქმა. ოლღამაც ცოლმაც ილიას უკვლელებს მაშინ, როცა გაასამართლა მეფის მთავრობის დროს, მოსთხოვათ, რომ ილიას სიკვდილის დასჯის წინააღმდეგ იყო და სიკვდილით ნუ დასჯეთ. ლაბაურ დესენ მაშინ დასადეს ბერბიჭაშვილ მერე. ეს ბევრ მარიც ეს ფაქტი.